კვლელობა ფონი ჭალაში 21 წლის ზურაბ სხირტლაძე მოკლულია 17 წლის გოგონა კი მძიმე მდგომარეობაში საავადმყოფოშია მოთავსებული. გამოძიება რამდენიმე ვერსიაზე მუშაობს. ერთის მიხედვით ბიჭმა ეჭვიანობის ნიადაგზე ჯერ გოგოს ესროლა, შემდეგ კი თავი მოიკლა, თუმცა ამ ვერსიაში ეჭვის საფუძველს ის ფაქტი იძლევა, რომ ბიჭს ორი ტყვია აქვს მოხვედრილი, ერთი მუცელში და მეორე გულში. ამის გამო განიხილება კიდევ ორი ვერსია: ან გოგო მისროლა და შემდეგ თუ უკვლობის ცდელობა ჰქონდა, ან საქმეში ფიგურირებს მესამე პირი. ამ დროისთვის ტრაგედიის ერთადერთი მოწმე უმძიმეს მდგომარეობაში მართვითი სუნთქვის აპარატი ამიერთებული. 17 წლის გოგონას ჯანმრთელობის მდგომარეობა კრიტიკულია. თავის არეში დაჭრილი არასრულწლოვანი ინგოროყოს კლინიკაში მართვით სუნთქვაზე იმყოფება. ჯერჯერობით პაციენტის მდგომარეობა არის უკიდურესად მძიმე. არის ქალას ტვინის მძიმე დაზიანება, თავის ტვინის მძიმე დაზიანება, სახის ძალიან მძიმე დაზიანება. პაციენტი არის კომაში, არის ხელოვნურ სუნთქვაზე. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, გოგონას ტყვია თავში. მის 21 წლის მეგობარ ბიჭკი ორი ტყვია გულმკერდისა და მუცლის არეში აქვს მოხვედრილი. სწორედ ეს ინფორმაცია ხდის საეჭვოს ვერსიას, რომლის მიხედვითაც ბიჭმა ეჭვიანობის ნიადაგზე გოგონას მოკლასცა და შემდეგ კი თავი მოიკლა. გამოყენებული იარაღი გარდაცვლილის სახელზეა გაფორმებული. არ მინახეა იარაღი. წინადგეს უყიდია, როგორც მე გამაგებინა პოლიციის თანამშრომელი. ავიც თუ ჩემი შვილი კვლელია და მოკლე ესროლა, აგერ კიწევს გუბოში და მერთმა აპატიოს, მაგრამ ვიცი რომ ნამდვილად არ ესროლა. ოჯახების ინფორმაციით წყულს ერთმანეთი უყარდა. გოგონას არასრულწლოვანობის გამო ახლობლები დაოჯახებას უკრძალავდნენ. დაუზუსტებელი ინფორმაციით მოკლულს ჯიბეში ნიშნობის ბეჭედი ედოდა, შეყვარებულს ხელი სათხოვნელად შეხვდა. ახლობლები უკვლელობის ერთ-ერთ სავარაუდო მიზეზად სწორედ ამ თემაზე შეკამათებას ასახელებენ. კალიცოსდებია და ხელი სთხოვა და ეტყობა ჩემი შვილი რომ არ გაყვა, უარი უთხრა, ეშინოდა თავის მამისა. ბებია მომიკუდებაო, ის მომიკუდებაო და უარი უთხრა და ამის მიზნით ეტყობა იმ ბიჭმა თვითონაც მოკდა და ჩემი შვილს გაიუბედო, გააუბედო. დაღუპულისა და დაჭრილის ახლობლების სხვადასხვა ვერსიებზე საუბრობენ. ერთ-ერთის მიხედვით იარაღიდან შემთხვევით თავად არასრულწლოვანს გაუვარდა, შემდეგ კი თავის მოკლასცადა. მეორე ვერსიით საქმეში კიდევ ერთი ადამიანი ურევია. შინაგან საქმეთა სამინისტრო მომხდარზე კომენტარს არ აკეთებს.